როგორც იქნა ტექნოლოგიური ახალი წელიც დადგა, იმიტომ რომ ნელა-ნელა პრეზენტაციებიც იმართება და ახალთახალ ცხელ-ცხელ smartphone-ებსაც ვეგებებით. ეგეთივე ახალთახალი და ცხელ-ცხელი Samsung Galaxy S23 Ultra. რომელსაც წილად ძალიან წვრილმანი და პატარ-პატარა განახლებები ერგო, თუმცა სწორი რაღაცეები განახლეს. გაგვინახლეს კამერა, გაგვინახლეს რაც თავარია ელემენტი და chipset-ი. ისე ხო, კამერაზე ვიტყვი, რომ მე მგონი ცოტა არ იყოს და ამბიციური გეგმა აქვს Samsung-ს. უნდა რომ მობილური ფოტოგრაფიის დონე საკმაოდ მაღლა იყოს თავიანთი ახალი 200 მეგაპიქსელიანი სენსორით, რომელსაც 1.7-იანი დიაფრაგმა აქვს თან. აი ბატონო, ყველაზე სასიხარულო აპდეიტი იცით რა არის ჩემი აზრით ამ smartphone-ში? არის ის, რომ ეხლა ყველა S23 Ultra არ აღმშობა რომელი რეგიონის იქნება, მუშაობს Snapdragon 8 Gen 2-ზე, ანუ Exynos-ის chipset-ი აღარ გვაქვს. ყოველ შემთხვევაში შეჯერობით არსად ეგეთი რამ არ წამიკითხავს და მე მგონი არც გააკეთებენ. Snapdragon 8 Gen 2 გვაქვს ეხლა ამაში, თან Samsung-თან ერთად შემუშავებული, რომელიც რომელსაც პროცესორი Samsung-მა თქვა, რომ ყველაზე ძლიერი chipset-იაო ჯერჯერობით ბაზარზე. მაგაზე ორ წუთში მოგვიყვებით. ეხლა კი ვიზუალურ მხარეს შევალოთ თვალი და განსხვავებულს თუ ვერაფერს ვერ ხედავთ, დამიჯერეთ ეგრეა, იმიტომ რომ ისევ ისეთივე დიდი და საკმაოდ ლამაზი smartphone-ია. კარგად რომ დავაკვირდეთ, კამერების მოდულები გვაქვს ეხლა ცოტათი დიდი უკანა პანელზე, მაგრამ ისევ იგივენაირად მინიმალისტურად გამოიყურებიან და წინამხარეს ეკრანი სულ ცოტათი, აი ეს რკალი რაც ქონდა, სულ ცოტათი დააპატარავეს. იდეაში Samsung-ი იძახის, რომ ეს ფენისთვის არის ახლა უკეთესიო, მაგრამ რა ვიცი, რეალურად ოდნავ არის მორკალული და აი ეს ოდნავ მორკალული ეკრანი ნაზად გადადის ახალ ჩარჩოში, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მაგარი და ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო Samsung-ისთვის. ანუ ადრე თუ ქონდა უფრო მომრგვალებული ეს კანტი, ეხლა ცოტა უფრო ოთხკუთხედისკენ არის წაყვანილი და აი როგორ გითხრათ, ერგონომიულობის მხრივ ჩემთვის ფავორიტი smartphone-ია ჯერჯერობით და დარწმუნებული ვარ მომავალ თავებამდე ეგრე იქნება. ძალიან კომფორტულად თავსდება ხელში, მე პირადად ძალიან მომწონს და არც მე მგონი აქამდე უნდა ექნა ესე Samsung-ს, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ახალი smartphone-ია, ახალი ესეთი ერგონომიულობით. სხვა შემთხვევაში ახალს ვერაფერს ვერ ვიპოვეთ ამ smartphone-ში, ისევ იგივენაირად ლამაზი, დახვეწილი და თან ელეგანტური smartphone-ია მე მგონი. მამაში ყველა დამეთანხმებით. ნაკლებად მორკალული ეკრანის გარდა, პრინციპში სიახლე თვითონ ეკრანში არაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ იგივე პანელი დარჩა, 6.8 ინჩიანი AMOLED-ია, Quad HD+ გაფართოებით, რა თქმა უნდა, 120Hz-იანი განახლების სიხშირით, რომელსაც პრინციპში ათამაშებს 1-დან 120Hz-ამდე, იმიტომ რომ LTPO ტიპის პანელია შიგნით. განათებას რაც შეეხება კიდე 1750 ნიტამდე აღწევს და რა ვიცი, გარეთაც ყველაფერი ჩანს, პირდაპირ მზეზე როცა ვართ, მაშინაც ყველაფერი ჩანს და არ ვიცი, ანუ წინა თავებაში ქონდა ერთ-ერთი საუკეთესო ეკრანი და ამ შემთხვევაში შეიძლება ანუ მე მგონი თქვენ თუნდაც ხედავთ, რომ ულამაზესი პანელია, უმშვენიერესი ხედის კუთხეები და რა ვიცი, Samsung-ის პანელები ყოველთვის მომწონდა და აქაც იგივენაირად მაღალი დაურჩი ყველანაირად რამე კონტენტის ყურება, ან თუნდაც თამაში, მინდა გითხრათ, ძალიან კარგია. თვალს უხარია, მოკლედ როგორც ხედავს ამ ეკრანს. ესე. მოდი ახლა კი წარმადობაზე გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ წარმადობა ამაში გავგვიმჯობეს და როგორც გეკითხარი, Snapdragon 8 Gen 2 გვაქვს შიგნით თან Samsung-თან ერთად შემოშავებული, უფრო სწორედ Samsung-ისთვის გაკეთებული და თვითონ ვთქვის, რომ ყველაზე ძლიერი chipset-ია ჯერჯერობით ბაზარზე და სხვა Gen-ურთან შედარებით ძლიერიაო. რეალურად ზუსტად იგივე chipset-ია, უბრალოდ ერთ-ერთი ბირთვის სიხშირე აქვს გაზრილი 3.36 GHz-ამდე. სხვა შემთხვევაში იგივეა და ეს რამეს ვიტყვი. პირველ რიგში რა ვიცი, ბენჩმარკის ტესტები, ვისაც გაინტერესებთ ქულებში, რა თქმა უნდა, უმაღლესი ქულები გვაქვს. სროთლინგის ამბავში კიდე ტესტსაც ხედავთ. რაღაც მომენტში ოდნავ დაეცა წარმადობა, მაგრამ თლიანობაში არსად არაფერში არ აისახება ეგ ყველაფერი. თამაშის დროსაც Genshin Impact-ს ამაშობდი ამაზე, რაღაც 10.5 ვითამაშე, არც frame drop-ი შემინიშნავთ, არც გასუფთავა, არც არაფერი, მოკლედ ყველანაირად სტაბილურია ყველაფერი და გახურებითაც პრინციპში უკეთესი გაგრილება აქვს ძინა თავებასთან შედარებით და chipset-იც როგორც ეცი სტოპ რო ნაკლებად ცხელია, მაგრამ თლიანობაში ასე თუ ისე, აი გაცხელება კი იგრძნობოდა ხელზე, მაგრამ წარმადობაზე არ აისახებოდა, რაც მე მგონი ძალიან კაია. იგივენაირად, რა ვიცი, smartphone-ი ყოველდღიურობაში ძალიან კარგად მუშაობს და მომეწონა ის, რომ ახალ One UI-ზე მუშაობს, One UI 5.1-ზე, რომელსაც საინტერესო ფუნქციები აქვს. თან ცოტა ისეთი ნაცნობი ფუნქციები აქვს, იმიტომ რომ პირველ რიგში lock screen-ის ეგრეთ წოდებული customization-ა და ჩვენს გემოზე მორგება შეგვიძლია იგივენაირად, როგორც iOS-ზე. რა ვიცი, უფრო მოსახერხებელია, უფრო სწრაფია და, ნუ, ოკეი,
კაია, რომ ესეთი გვაქვს. ახალი ვიჯეტი გვაქვს, რომელშიც რამდენიმე ვიჯეტის გაერთიანება შეგვიძლია, რაც პრინციპში ასევე iOS-ზე გვაქვს ნანახი და იგივენაირად როგორც iOS-ზე გალერეაში შეგვიძლია რაიმე ობიექტის ამოჭრა და სადმე ან სტიკერად გაგზავნა, ან სადმე სტორიში ატვირთვა და ასე შემდეგ. მუშაობს პრინციპში იგივენაირად, ცოტა უფრო ნელა და ნაკლებად კორექტულად iPhone-თან შედარებით. მოგეთ ვისაც One UI 5.1-ის ესე დეტალური განხილვა გაინტერესებთ და კომენტარებს და ცალკე ვიდეოს გადავიღებთ რა თქმა უნდა მაგაზე. ისე ბარემ სანამ კამერებზე გადავალ, უცებ ვიტყვი რომ ეს ფენი რა თქმა უნდა ისო ტელეფონში გვაქვს ჩაშენებული, ვინც იყენებ და ვისაც გჭირდებათ მაშინ აქ არის არსად არ წასულა, ისევ იგივენაირად შეგვიძლია შენახატების, ჩანაწერების გაკეთება, ამაში სიახლე პრინციპში არანაირი არ არის, ისევ იგივე ფუნქციები გვაქვს და რა ვიცი, მე პირადად ესე მე მგონი მეორე ჯერ ამავიღეს სულ რაც ეს ტელეფონი მაქვს, იმიტომ რომ ანუ მე პირადად ვერ ვიყენებ ამას. ელემენტს რაც შეეხება 5000 მილიამსაათიანი გვაქვს ციფრი იგივე დარჩა. რაღაც მომენტში ვფიქრობდი რომ შეიძლებოდა ეს ფენის გაქროპა და ცოტა უფრო დიდი ელემენტის ჩასმა ამაში უფრო კაი იქნებოდა ჩემი აზრით, მაგრამ ოკეი. თუ ეს ფენი გჭირდება, მაშინ 5000 მილიამსაათიანი ელემენტის საკმარისია. აქტიური ერთი დღე ტელეფონი მუშაობს და რა ვიცი, უფრო კარგად არის პრინციპში ოპტიმიზირებული ჩემი აზრით, იმიტომ რომ თან უფრო ენერგოეფექტური ჩიპსეტიც აქვს და S22 Ultra-ცთან შედარებით ცოტა უფრო დიდხანსაც მუშაობს. ხო, აქტიურად, მოკლედ დილას თუ გავალ სახლიდან დღის ბოლოსკენ იმუშავებს კიდე ტელეფონი არ დაშტება. რამე რო იყოს 45W-იანი სწრაფი დამუხტვის ხარდაჭერა გვაქვს, რა თქმა უნდა, ასევე უკაბელოთაც იმუხტება და რევერსული ამტანიც გვაქვს. რამე აქსესუარი რო დავტანოთ, ან რამე სხვა ტელეფონიც. კაი, ეხლა კი ყველაზე საინტერესოზე, კამერებზე გადავიდეთ. ესე იგი, კამერები გვაქვს, როგორც ხედავთ, ისევ იგივე განლაგებით, ისევ იმდენი კამერა გვაქვს, უბრალოდ მთავარი სენსორი გვაქვს. ეხა 200 მეგაპიქსელიანი ახალი სენსორია 1.7-იანი დიაფრაგმით. ასევე გვაქვს 12 მეგაპიქსელიანი ultra-wide 2.2-იანი დიაფრაგმით და 2.10 მეგაპიქსელიანი zoom ლინზა გვაქვს, ერთი 3-ჯერადი zoom-ით და მეორე 10-ჯერადი zoom-ით. აქ არაფერია შეცვლილა, რეალურად მთავარი სენსორი გაგვიუნჯობეს და უბრალოდ. ხო, პარემ სელფი კამერაზე ვიტყვი რომ 12 მეგაპიქსელიანია ეხლა წინასთან შედარებით. მეგაპიქსელები კი დააკლდა, მაგრამ როგორც Samsung-ი იძახის AI-ს დახმარებით და თან რაღაც თვითონი ჩალჩის რაღაცეები უკეთესი ხარისხი გამოდისო. რა ვიცი, samples კი ხედავთ, მე მგონი, იმ ნორმალურია, თან დეტალიზაციაც კაი აქვს. ფოტოებს რო გადავხედოთ, როგორც ხედავთ, სტანდარტული ფოტოები რა თქმა უნდა 12 მეგაპიქსელში გამოდის იგივენაირად და აი სიმართლეს გეტყვით ეგრევე რომ რასაც ტესტავდი ჯერჯერობით ასე თუ ისე დიდი სხვაობა ვერ ნახე. პირდაპირ არ შემიდარებია S22 Ultra-ცთან, მაგრამ მე მგონი ცოტა უფრო სწრაფად ამუშავებს თვითონ ფოტოს და HDR-ზე შევატყე რომ უფრო სტაბილურად მუშაობს და უფრო კარგად, ანუ რაღაც მომენტში უფრო სწორი ექსპოზიცია გვაქვს მთლიანად ფოტოზე, ანუ ჩდილებით და ცაც ერთნაირად არის ამონათებული და სწორი ექსპოზიცია გვაქვს მთლიანობაში. სხვა შემთხვევაში ყველანაირად სტაბილური ფოტოები გამოგდის რამდენიმე ლინზაზე რო გადავიღოთ, ფერების ეგრეთ წოდებული პროფაილი რაც არის. რა თქმა უნდა, ისევ Samsung-ისებურია და ისევ იგივენაირი ფოტოები გვაქვს, ცოტათი უფრო გადაკონტრასტებული, მაგრამ მთლიანობაში, რა ვიცი, კაია, სტაბილურია, კაი დეტალიზაცია გვაქვს. ღამე გადაღებაზეც ეს ყველაფერი აისახა, ანუ 1.7-იანი დიაფრაგმა, უფრო სწორად აისახა და ცოტა უფრო ნათელი ფოტოები გვაქვს, უფრო ნაკლები ხანი შეჭდება დაყოვნება ამას უფრო მალე იღებს, ანუ ფოტოს და ძალიან მაგარი ფუნქცია გვაქვს კამერაში, რომელსაც expert raw ქვია. ანუ შეგვიძლია raw-ში გადავიღოთ ფოტოები და თან ჩვენით გავასწოროთ ყველაფერი, თუნდაც ISO, თუნდაც shutter სიჩქარე, გვაკონტროლოთ ასევე თეთრის ბალანსი და ასე შემდეგ და თან თვითონვე აქვს რამდენიმე პრესეტი, როგორც არის მაგალითად თუ გვინდა CIS გადაღება, ან ეგრეთებული long exposures რო ეძახიან, ანუ დიდხნიანი დაყოვნება, თვითონვე აყენებს მაგდროს პარამეტრებს და თან გეხმარებათ, რომ აი ესეთი უკეთესია, მაგრამ თუ გინდა რა თქმა უნდა შენითაც შეგიძლია გაასწოროო. მოკლედ საინტერესოა და ძალიან კაი იქნება ამ ყველაფრის გატესვა და წინა მოდელთან შედარება, ხო? დააკომენტარეთ თუ იმეს გაინტერესებთ ეგეც. თვითონ 200 მეგაპიქსელიან რეჟიმს რაც შეეხება, ცალკე უნდა ჩავრთოთ 200 მეგაპიქსელში გადავიღებთ, რა თქმა უნდა, ზონაც დიდი აქვს, რეზოლუციაც დიდი გვაქვს, დეტალიზაციაც ძალიან კაი გვაქვს, კროპი თუ გვინდა RAM-ის მოჭრა უპრობლემოდ შეგვიძლია, ან დაბეჭდოთ თუ გვინდა მაგის საშუალებაც გვაქვს, იმიტომ რომ ამაზე კარგად მე მგონი ჯერჯერობით ვერც ერთი ვერ იზავს ამ ყველაფერს. ვიდეო შემთხვევაში კიდე ახლა უკვე 8K ვიდეო გქონდა აქამდე, თუმცა უკვე 30 FPS შეგვიძლია გადავიღოთ. სტაბილიზაცია უკეთესია და თან ხედის კუთხე გაიზარდა ახლა და უფრო მეტი რამე ეტევა კადრში და იმხელა კროფი აღარ არის როგორც აქამდე იყო, ანუ მასახერო ეტევა ხოლმე ძირითადად, ახლა ეგრე აღარ არის. და ასევე გაგვინახლეს ახლა სტაბილიზაცია, რომელიც ბევრად მაგარიაო და აქტიური რეჟიმი ბევრად უკეთესია. არ ვიცი,
გავიქცევი და გავუმყევი თქვენს თუ დამეწერეთ. ბიჭო, კაია. საკმაოდ ცივადან გონი გავთვი. მოკლედ, საბოლოო ჯამში რაღაც მომენტში იგივე smartphone-ი კი გამოგდის, თუმცა აი ძალიან მომწონს ეს ფრაზა და ძალიან ბევრჯერაც ვახსენე, არა მარტო მე, ბევრმა რო. რაც კაია, რატო უნდა შეცვალო, რატო უნდა გააფუჭო, იმიტომ რომ რეალურად ამ smartphone-ში, უბრალოდ S22 Ultra-ში ძალიან მაგარი ეკრანი ჰქონდა, ძალიან კაი წარმადობა, კაი კამერები და იგივენაირი ისტორია გვაქვს, აქ უბრალოდ ცოტათი უფრო გაუმჯობესებული, ანუ ისე ულამაზესი ეკრანი გვაქვს, ძალიან მაგარი წარმადობა, მშვენიერი კამერებიდან არჩევანი ძალიან დიდია კამერებში და ერთ და იგივე ფოტო რო რამდენიმე პერსპექტივით გადავიღოთ, მე მგონი ძალიან მაგარი და სხვადასხვანაირი ფოტოები გამოგდის. ეგეც ძალიან მაგარია. ელემენტიც პრინციპში გაუმჯობესებული გვაქვს, უფრო მეტხანსაც მუშაობს, თან S ფენი გვაქვს, კაი სტერეო სპიკერები, ულამაზესი ეკრანი და მოკლედ, ბევრი შემიძლია ვაქო ალბათ ეს ტელეფონი, მაგრამ არაფერი არ ჭირდება, რომ ყველამ კარგად ვიცით, რომ ძალიან კაი smartphone-ია. S22 Ultra-დან ამაზე აპგრეიდი ჩემი აზრით დიდად არღირს, მაინც ასეთი ისეთი სხვაობას არ მოგცემს, თუმცა თუ ახალ smartphone-ს ეძებთ, მაშინ რატომაც არა, მშვენიერი არჩევანი იქნება ეს თან. ხო, ისე ვინც ვერ შეამჩნიეთ, ესეც ულამაზესი ფერია, მწვანეა, გარეწოდნა სხვა ფერია, შენობაში ცოტათი სხვა ფერია. მოკლედ, დაწერეთ თქვენას ფიქრობთ S23 Ultra-ზე, რამდენად მოგეწონათ, მე კი დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ახლობდის. მისხავდეს მიდიოდი, ძალიან.